Сведан Эдком в Гасацами 6 зуари 7 кубური метри იქნება. Сулелебам Тавробис 250 მეორე დადგენილებაში შევიდა შეიცვალა ხეტყის დამზადების ბილეთების მოქმედების ვადაც. Იგი ერთი წრის ნაცვლად 30 დღით განისაზღვრა. Თუ კი პირიან დროის განმავლობაში ხეტყის მოცულობის ათვისებას ვერ მოახერხებს, ახალი ბილეთის აღება შეუძლია, თუმცა ამისთვის საფასური 1 კუბურ მეტრზე 3 ლარი უნდა გადაიხადოს. Როგორც აჭარის სატყეო სააგენტოს უფროსის მოადგილე ჯუმბერ აბულაძე აცხადებს, დღემდე პირს შეეძლო შეშა, შეესყიდა და შემდეგ Ყიდან ერთი წლის განმავლობაში არ გაეტანა, რაც ტყის მცველებისთვის კონტროლის თვალსაზრისით დიდ პრობლემას ქმნიდა. Მთავარი მეტყევის თქმით, მუნიციპალიტეტში შედგენილია სიები და ყველა კომს შეშის გამოწერა. წლის ნებისმიერ მონაკვეთში შეეძლება. ჯუმბერ აბულაძის ინფორმაციით, ცვლილებების გაცნობის მიზნით პარასკევს სატყეო ადმინისტრაციის მეტყევეების ტრენინგი ჩაუტარდებათ, რაც მოსახლეობის ხარვეზების გარეშე მომსახურებას შეუწყობს ხელს. Капи შეიძლება ესარგებლა ნებისმიერ პიროვნებას შეუზღუდავი რაოდენობით. Რამაც გარკვეულ წილად ია უმეტეს რაიონებში და უმეტეს სოფლებში შექმნა პრობლემები რა მხრივ. Ერთა იგივე პიროვნებებმა გამოიწერა დიდი რაოდენობით ხეტყე და ადგილობრივი მოსახლეობის უმეტესი ნაწილი დარჩა ხეტყის გარეშე. Ამიტომ ეხლანდელი კანონით უკვე ხდება უშუალოდ ყველა იქ მაცხოვრებელი ოჯახის წილის განსაზღვრა. Через мир мы шли, как обитали.